თბილისის ინტერაქტიურ რუკაზე მუნიციპალური ინსპექციის მიერ ექსპლუატაციაში მიღებული ობიექტების, ასევე მშენებარე ობიექტის შეჩერების შესახებ ინფორმაცია განთავსდება. სამშენებლო ინიციატივა ხელშეუწყობს მოქალაქეების უფლებების დაცვას, რომ მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება, ვიდრე შენაძენს გააკეთებენ და ფინანსურად არ დაზარალდებოდნენ. აღნიშნული ცვლილება ასევე ხელშეუწყობს სამშენებლო კომპანიების პასუხისმგებლობის გაზრდას. მეც უკვე ამ თემის შესახებ ჩვენი სტუმარი თბილისის მუნიციპალური ინსპექციის უფროსი გოგი ჩიქოვანი გვეტყვის, რომელიც შემოგვიერთდება ახლა სტუდიაში. მოგესალმებით, ბატონო გოგი, მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან და ვისაუბრებთ აი ამ საინტერესო ინიციატივაზე. რას გულისხმობს ახალი სერვისი ინტერაქტიურ რუკაზე სამშენებლო ობიექტის სტატუსის დატანებასთან დაკავშირებით და რა არის ეს, რა არის მნიშვნელობა ამ ინიციატივის და საერთოდ რატომ გახდა აუცილებელი ამ ყველაფერზე მუშაობა? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენ წარვადგინეთ ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და სერვისი მოქალაქეებისთვის, რაც გულისხმობს იმას, რომ თბილისში როგორც ახალაშენებული, ასევე მშენებარე ობიექტების შესახებ ინფორმაცია განთავსდეს თბილისის ინტერაქტიულ რუკაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ ორ ძირითად მიმართულებას, ეს არის ექსპლუატაციაში უკვე მიღებული ობიექტების შესახებ განთავსებას და ასევე მშენებარე ობიექტს თუ რაღაც პრობლემა შეექმნა, ან მიმდინარეობს დარღვევით და ინსპექციის მხრიდან არის შეჩერებული აღნიშნული მშენებარე ობიექტი. რო ეს საჯარო გახდეს. გახდეს საჯარო და მოქალაქეებს ჰქონდეთ ინფორმაცია ამის შესახებ. რა ტიპის ინფორმაცია იქნება დატანილი რუკაზე და რა ინტენსივობით მოხდება აი ამ ცვლილების შეტანა, ვთქვათ, ახალი ინფორმაციის დატანება რუკაზე? როგორც კი მოხდება უკვე ექსპლუატაციაში მიღება ობიექტის, შემდგომში უკვე განთავსდება ინტერაქტიულ რუკაზე. თვითონ ექსპლუატაციასთან დაკავშირებით რო ვისაუბროთ, ეს ნიშნავს იმას, რომ ობიექტი აშენებულია სანეპარტო პირობების დაცვით შეთანხმებული პროექტით, რაც გულისხმობს, რომ აკმაყოფილებს მოქმედ კანონმდებლობას, რეგლამენტებს, სტანდარტებს და რაც თავარია, ასევე უსაფრთხოა და სწორედ ექსპლუატაციაში მიღება ნიშნავს იმას, რომ ხარისხიც დამაკმაყოფილებელია და სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია და მიზანი სწორედ ჩვენი ის იყო, რომ კეთილსინდისიერი მყიდველები ჩვენი მოქალაქეების ინტერესების და უფლებების დაცვის მიზნით აღნიშნული ინფორმაცია გქონდეთ და მიიღონ ინფორმირებული გადაწყვეტილება, სანამ მნიშვნელოვან შენაძენს გააკეთებენ. როგორ მიიღებენ ისინი ინფორმირებულ გადაწყვეტილებას? როგორ დაეხმარება აი ეს რუკა ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღებაში მოქალაქეებს? ინტერაქტიულ რუკაზე მარტივად, ელექტრონულად, მხოლოდ საკადასტრო მონაცემებით შეძლებენ გადაამოწმონ არის თუ არა მიღებული ობიექტი ექსპლუატაციაში, როდის არის მიღებული და ასევე გადაწყვეტილების შესახებ შესაბამისი გადაწყვეტილების ნომერიც განთავსებული იქნება. ეს უკვე მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ეს ნიშნავს იმას, რომ ობიექტი მიღებულია და შესაბამისად აკმაყოფილებს სტანდარტებს. აქედან გამომდინარე, ბოდიში ჩაგიჭრებით. ანუ ჩვეულებრივი მოქალაქე ხარ, ჩვენ ბევრი გვეყურებს, უფრო გასაგებენაზე რომ ვთქვათ. მაგალითად, მე გადავწყვიტე ბინის ყიდვა. ხშირად ხდება ხოლმე ასეთი რაღაცა, რომ მიმდინარეობს მშენებლობა, ამ დროს იქ სერიოზული პრობლემებია, ან თქვენი სამსახური არ აძლევს უფლებას, ან დარღვევით მიმდინარეობს, ან სულად შეჩერებულია და როდის იქნება, არავინ არ იცის. ანუ ეს ინფორმაციები მე შემეძლება მივიღო, სანამ ბინას ვიყიდი? კი ბატონო, სწორედ ამას გულისხმობს ჩვენი ინიციატივა. თუ ობიექტი შეჩერებულია ჩვენი მხრიდან სამშენებლო დარღვევის მიზეზით, განმარტავთ და ამ ნაწილს, იმიტომ რომ შეიძლება სხვა მიზეზიც იყოს და თვითონ მშენებელს სხვა პრობლემა შეექმნას, ფინანსური ან სხვა საკითხი. თუმცა ჩვენ აქ ვსაუბრობთ ჩვენი მხრიდან, ანუ მუნიციპალიტეტის მხრიდან სამშენებლო სამართალდარღვევის ან სხვა რაღაც მიზეზით დარღვევით მიმდინარეობს შემთხვევაში და თუ ჩვენი მხრიდან არის შეჩერებული, ამ შემთხვევაში აღნიშნული ინფორმაციას განთავსდება ინტერაქტიულ რუკაზე და მოქალაქეები ნახავენ მარტივად, ანალოგიურად, როგორც ექსპლუატაციის შემთხვევაში არის თუ არა შეჩერებული აღნიშნული ობიექტი. ეს უკვე მნიშვნელოვანი ინფორმაციაა მათთვის შემდგომში გადაწყვეტილების მიღების კუთხით. ასევე დამატებით ინფორმაციას შეუძლიათ მოიძიონ რა მიზეზით არის შეჩერებული. არის შემთხვევები, როცა
ცალკეულ შემთხვევებში რაღაც ტიპის უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო ხდება შეჩერება, თუმცა მშენებელი ამ ნაწილს ასწორებს შემდგომ და მოკლედ თუ დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნებს, აგრძელებს მუშაობას. ჩვენი მიზანი სწორედ ეს იყო, ხან არის ცალკეული შემთხვევები, რა თქმა უნდა, როცა მშენებელი არ ემორჩილება ჩვენს მითითებებს, რეკომენდაციებს, მოთხოვნებს და მაინც აგრძელებს. სამაგერად რუკაზე განთავსდება და მე ვნახავ. ჩვენ გარდა იმისა, რომ ვახორციელებთ ფინანსურ საქციელს და სხვა საკანონმდებლო ზომებს ვიღებთ, ამ შემთხვევაში უკეთესად რომ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეები, ის აგრძელებს გაყიდვებს და პარალელურ რეჟიმში და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეებმა იცოდნენ ეს ინფორმაცია. და რა დადებითი გავლენა შეიძლება იქონიოს ამ სერვისმა ზოგადად სამშენებლო სექტორზე? რა გავლენას მოახდენს რეალურად სამშენებლო? ჩვენი ინიციატივის და ზოგადად ყველა ინიციატივა, რაც აქამდე წარუადგინეთ და ჩვენი მიზანი გახლავთ, რა თქმა უნდა, მივაღწიოთ მაღალ სტანდარტებს და ხარისხს. ასევე მნიშვნელოვანია ზოგადად სექტორის კეთილსინდისიერი კომპანიების წახალისებაც. ჩვენ ვფიქრობთ და ვარაუდობთ, რომ აღნიშნული ინიციატივა და სერვისი დაგვეხმარება და იქნება დამატებითი მექანიზმი, როგორც კეთილსინდისიერი კომპანიების, მშენებლების წახალისების, რომ მათ არ დაკარგონ мотиваცია და გააგრძელონ მაღალი სტანდარტებით მუშაობა, ანალოგიურად ნებისმიერი კომპანიისთვის, რომ კონდეთ მეტი мотиваციას და ანგარიშვალდებულება მოქალაქეებთან, მომავალ მესაკუთრეებთან, კეთილსინდისიერად და სრულყოფილად შეასრულონ ის ვალდებულებები, რაც აქვთ აღებული, დაიცვან სანებართო პირობები და საბოლოოდ როცა დაასრულებენ პროცესს, შემდგომში უკვე ჩვენ დადებითად დავადასტუროთ აღნიშნული ობიექტი, მივიღოთ ექსპლუატაციაში და ამით, თქმა უნდა, მნიშვნელოვნად შეუწყობთ ხელს სექტორის განვითარებას და მაღალი სტანდარტების დანერგვასაც. დიახ. და როგორია სამშენებლო კონტროლის მექანიზმები? ამაზეც ვისაუბროთ. რა ნაბიჯები გადაიდგა ბოლო წლების განმავლობაში ამ მიმართულებით? ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ არაერთი ინიციატივა ჰქონდა და ძალიან ბევრი მექანიზმი და რეგულაცია დაინერგა და გამკაცდა მთელი რიგი მიმართულებით სამშენებლო კონტროლი, რაც გულისხმობს როგორც თითოეულ ეტაპზე მშენებლობის კონტროლს, ასევე ფინანსური სანქციების სტას დარღვევების შემთხვევაში ექსპლუატაციაში მიღების კუთხით რომ გავზარდოთ мотиваცია კომპანიების, ასევე აქაც გამკაცდა როგორც ფინანსური სანქციები, ასევე თუ კომპანიები არ მოგმართავენ და თავს არიდებენ ექსპლუატაციას, აქაც მნიშვნელოვანი რეგულაციები იქნა ჩვენი მხრიდან შემოღებული, რომელმაც ძალიან დადებითი გავლენა იქონია იმ კუთხით, მნიშვნელოვნად არის შემცირებული როგორც დარღვევები, ასევე გაზრდილია მომართვიანობა ექსპლუატაციაში მიღებაზე, ყოველწლიურად დაახლოებით საშუალოდ 40%-ით იზრდება ექსპლუატაციაში მიღებული ობიექტების რაოდენობა, რამაც მნიშვნელოვანი გავლენა და როლი იქონია იმ კუთხით, რომ გაიზარდოს როგორც მშენებლობის ხარისხი, სტანდარტები და ზოგადად სამშენებლო სექტორს მნიშვნელოვნად შეუწყო ხელი, რომ სწორად განვითარდეს. ბატონ გოგი, ბოდიში ნინო, ჩაგეჭრები ამ ეს თემა რო გავაგრძელოთ. სიმკაცრესთან ერთად იყო დადებითი ნაბიჯები მოქალაქეებისათვის, როგორც იყო თქვა ამნისტიები განხორციელდა და ამან რა შედეგი გამოიღო, იმიტომ რომ ერთის მხრივ სწორია, როდესაც რაღაცა სახელმწიფო ითხოვს მკაცრად რეგულაციებს, მაგრამ ამასთან როდესაც მოქალაქეებს ეხმარება ამა თუ იმ თვალსაზრისი და ამნისტია მისი ბრწყინვალე მაგალითია, აი ამ კუთხით რა ხდება, ვთქვათ, იგეგმება თუ არა მომავალში ასეთი რამ, თუ უკვე ამის საჭიროება არ არის, ან როგორ ხედავთ ამ სურათს? ჩვენ გვახსოვს, რომ წლების წინ, როცა სანამ ჩვენი მხრიდან და მერიის მხრიდან გადაიდგმებოდა მთელი რიგი ნაბიჯები, მანამდე რა თქმა უნდა არსებობდა პრობლემები, სანამ რეგულაციები გამკაცრდებოდა და თქვენ რაც აღნიშნეთ, ცალკეული არქიტექტურული დარღვევების გამო იყო დიდი რაოდენობა სამშენებლო ობიექტების, რომელთა ექსპლუატაციაში მიღება ვერ ხერხდებოდა, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს ქმნიდა. აზარალებდა ჩვეულებრივ მოქალაქეებს, იმიტომ რომ ისინი ვერ იღებდნენ სრულყოფილად მუნიციპალურ სერვისებს, ასევე რა თქმა უნდა
ქონების ნაწილშიც უფლებრივად სრულყოფილი არ იყო მათი ქონება სამართლებრივი კუთხით. სწორედ ამიტომ ასევე ჩვენი ინიციატივა იყო მერიის და ეს პრობლემა რომ მოგვარებულიყო, წარდგენილი შეიქმნა დროებითი წესი ექსპლუატაციაში მიღების. ამ წესის ფარგლებში დაახლოებით 2000-მდე ობიექტმა მოგმართა, 1000-ზე მეტი ობიექტი მიღებულ იქნა ექსპლუატაციაში. და აქ საუბარია დაახლოებით 30000-მდე კეთილსინდისიერ მესაკუთრეზე ოჯახზე, რომელსაც მოუგვარდათ ეს პრობლემა, ასე ვთქვათ, რაც დაკავშირებული იყო მათ სამართლებრივ მათი ქონების სამართლებრივ სტატუსთან და ასევე ისინი ჩაერთნენ სრულყოფილად მათ შორის ბინათ მესაკუთრე დამხანაგულის პროგრამაში, რაც აძლევს ძალიან კარგ შესაძლებლობას, რომ სხვადასხვა სერვისით ისარგებლონ საჭიროების შემთხვევაში. დღეს მდგომარეობით ჩვენმა გადადგომა ნაბიჯებმა და საერთო ჯამში რეგულაციებმა და ყველა იმ მექანიზმმა, რაც დანერგი არის, უკვე აღარ არის საჭიროება იმის და სწორედ არც პირიქით ვფიქრობთ, რომ წავახალისოთ კომპანიები იმ კუთხით, რომ შეასრულონ სტანდარტები და დარღვევები შემცირდეს. ამიტომ არც არის მიზანშეწონილი რამე ტიპის ახალი შეღავათები ამ კუთხით. პირიქით ჩვენი ყველა გადადგომა ნაბიჯი ემსახურება იმას, რომ მივახციოთ, რომ დაიცვა სანებართო პირობების სტანდარტები და მაღალი. აი, ჩემი შეკითხვა ახლა ეხება ზუსტად მერის მიერ გადადგმულ ნაბიჯებზე, უკვე დანერგილ მექანიზმებზე. ზოგადად როგორ ხედავს მუნიციპალიტეტი, თბილისის მერია გრძელვადიან შედეგებს ამ ინიციატივის, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ და ასევე დაგეგმილ მექანიზმებს, რომელიც ასე ვთქვათ, სამშენებლო სექტორს ერთგვარად აუმჯობესებს სამომხმარებლო ნდობას ზრდის. როგორია მერის მიერ თვალით დანახული სამომავლო ვთქვათ, აი რაღაცა გრძელვადიანი შედეგი აი ამ ყველა ინიციატივის. დიახ, გრძელვადიან შედეგში რა თქმა უნდა ჩვენ ვხედავთ, რომ ერთის მხრივ პასუხისმგებლობის ზრდას კომპანიების მხრიდან და მშენებლების მხრიდან, მეორეს მხრივ გაზრდილდობას მოქალაქეების მხრიდან, აქაც გახსოვთ, ქონდა მთელი რიგი პრობლემები, წლების წინ დაზარალებული სამშენებლო კომპანიების მხრიდან დაზარალებული მოქალაქეები 30000-მდე და უფრო მეტიც, რომელთა დაკმაყოფილება ჩვენი მხრიდან მოხდა და შეიქმნა პროგრამა დაუმთავრებელი მშენებლობების, რომლის ფარგლებში ძალიან ბევრმა 10000-ობით ოჯახს მიეცა შესაძლებლობა წლების განმავლობაში ელოდებოდნენ ისინი თავიანთ ბინა ჰქონდათ შეძენილი და სხვადასხვა ტიპის უძრავი ქონება, რომელსაც ვეღებულობდნენ და სწორედ თბილისის მერიის ინიციატივით მოგვარდა აღნიშნული პრობლემა. ჩვენ ხედავთ შეგრძელვადიან შედეგში სწორედ როგორც კომპანიების პასუხისმგებლობის ზრდას სამშენებლო კუთხით მაღალ სტანდარტებს, წლების განვითარებას და ზოგადად სექტორის დადებითად განვითარებას, ასევე რა თქმა უნდა სამომხმარებლო დონის ზრდასაც, ანგარიშვალდებულებას კომპანიების მხრიდან მოქალაქეების და ასევე მოქალაქეების ცნობიერების ამაღლებასაც და სწორად ინფორმირებას იმ კუთხით, რომ სანამ მნიშვნელოვან განსაკუთრებას მიიღებენ, იყვნენ ინფორმირებული ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით მათი პირდაპირ პროპორციულია მოქალაქეს. მოდით ამ თემაში კიდევ უფრო ხმად შევიდეთ. თბილისი არის მსოფლიოს ერთ-ერთი უძველესი ქალაქი, ამიტომ მისი ეს ურბანული ძველი სხეული არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ამ ხრივაც იყო ძალიან სერიოზული პრობლემები, რაც მეტნაკლებად ახლა უყურებ ეს დედაქალაქში რა შედარება დარეგულირებულია. სართულიანობა შეიზღუდა, მოქალაქეები უფრო მეტი პასუხისმგებლობით ეკიდებიან ისტორიულ ნაგებობებს და ისტორიულ ნაგებობებთან და ისტორიულ სხეულში მშენებლობას. აი ამ თვალსაზრისით რა ხდება, რო გითხრათ? როგორია დინამიკა? ისტორიულ არეალებში ჩვენ ასევე ქმედითი ნაბიჯები გადავდგით. ზოგადად რაღაცას სანამ რაღაცას ვამკაცებთ, ან რაღაც ქმედით პარალელურ რეჟიმში თან უნდა შეთავაზო რაღაც ტიპის პროგრამა, სერვისი, გამოსავალი. რა თქმა უნდა, პრობლემურია ავარიული შენობები და ისტორიულ უბნებში გვაქვს მთელი რიგი გამოწვევები ამ კუთხით. აქ როგორც მუშაობთ იმ კუთხით, რომ გვაქვს ავარიული პროგრამების ჩანაცვლების პროგრამა. გარდა ამისა, თბილისის განვითარების ფონდი ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტებს, რაც გულისხმობს სწორედ ისტორიული ძეგლების რეაბილიტაციას და უკვე გვაქვს ძალიან კარგი მაგალითები გუდიაშვილი, ორბელიანი და მთელი რიგი კარგი მაგალითები იმისა, როგორ დაუბრუნდა ახალი სიცოცხლე აღნიშნულ ისტორიულ არეალებს. გარდა ამისა, ასევე მნიშვნელოვნად გამკაცდა
კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე და ისტორიულ არეალებში სამშენებლო დარღვევების კუთხით სანქციების ნაწილი დაახლოებით 10-ჯერ გავზარდეთ, რომ დავიცვათ ძეგლებზე უნებართვოდ განხორციელებული სამუშაოები და ზოგადად ისტორიულ არეალებში მნიშვნელოვნად არის შემცირებული და გარდა ამისა გაზრდილია მომართვიანობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტის მიმართ, რომ კანონიერ ჩარჩოში მოვაქციონ, გამოასწორონ და ასე ვთქვათ, ეს გვაძლევს შესაძლებლობას ერთით დავიცვათ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ისტორიული არეალები და მეორეხის სწორად განვითარდეს. ძალიან კარგი, იმიტომ რომ ხა თბილისის ისტორია და მისი ისტორიული ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქალაქისათვის. ნამდვილად. და მნიშვნელოვანია ეს ინიციატივები, რომელზეც მუშაობს ახლა მუნიციპალიტეტი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ. მადლობა